Ქედის მუნიციპალიტეტში ახალი პანსიონი გაიხსნა, რომელიც 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომში დაღუპული გმირის ფრიდონ თურმანიძის სახელს ატარებს. Სასწავლებელი რეგიონის ყველა მუნიციპალიტეტსა და ქალაქს მოემსახურება. აღსაზრდელების შერჩევაზე კი აქცენტი სოციალურად დაუცველი ოჯახების შვილებზე გაკეთდება. ქეთი არჯევანიძე გიამბობთ. 130 მოსწავლეზე გათვლილი სკოლა პანსიონი ქედაში, სოფელ მერისში გაიხსნა. მერისის საჯარო სკოლის საძილე კორპუს რეაბილიტაცია ჩაუტარდა. პანსიონში პირველიდან მე-12 კლასის ჩათვლით აღსაზრდელები ისწავლიან. წელს მოვიყვანე ჩემი შვილი, მინდა რომ კარგად ისწავლოს, მსმენია ამ სკოლაზე, ამ ინტერნატზე, რომ კარგი სწავლება არის, ყველაფერი კარგი არის და მე ქალაქიდან ამოვიყვანე ჩემი შვილი. Სკოლა პანსიონში ამ ეტაპზე 116 მოსწავლეს სწავლობს. დირექტორის ინფორმაციით, აღსაზრდელების უმრავლესობა სოციალურად დაუცველი ოჯახებიდანაა. სასწავლებელში ქედის გარდა მეზობელ მუნიციპალიტეტებში მცხოვრები მოზარდებიც სწავლობენ. მოგესწრებათ, რომ მერის სისტემის ხეობა არის სპეციფიკური დასახლებისა და დაცილებული არის სოფლები და 3 კილომეტრ ზემოთ მანძილი. ასევე არის მეზობელი თემების მოსწავლეებს, ასევე ხელობა ჩავიდნენ და ქალაქ ბათუმიდან. პანსიონის აღსაზრდელები უზრუნველყოფილი არიან 4-ჯერადი კვებით. ყავთ რამდენიმე ძიძა, რომლებიც მათ გაკვეთილის მომზადებაში ეხმარება. მე არ გამოვრიცხავ იმას, რომ გარკვეული პერიოდი, როდესაც არ დადეგები არის სკოლაში, ეს სივრცე გამოყენებული იქნა. ისევ ჩვენი ბავშვებისათვის, მიხელობაშვების სასაფლავო სკოლების სხვადასხვა ტიპის ტრენინგები და აი შეიძლება ნაწილობრივ ამაზეც იყო გათვლა გაკეთებული. სკოლა პანსიონი 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომში დაღუპული გმირის ფრიდონ თურმანიძის სახელს ატარებს. პანსიონის გახსნას დღეს მთავრობის თავმჯდომარე ესწრებოდა. დღესვე არჩილ ხაბაძე მახუნცეთის საჯარო სკოლაც დაათვალიერა. ეს მიმართულება არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი. საქართველოში არ არსებობს ამ მომენტისათვის პანსიონატები, რომლებსაც სოციალური დატვირთვა აქვს. ჩვენ ვართ პირველები და მინდა რომ ეს მუთხრა ჩვენს მოსახლეობას ეს კიდევ გაგრძელდება და ჩვენ ახალ პანსიონებზეც ვფიქრებთ, რომ შესაძლებლობის ფარგლებში თან დაეტვირთოს, როგორც სოციალური მხარე იყოს, ასევე პროფილური მიმართულებაც. მუშაობთ ამ პროექტზეც, ალბათ სამომავლოდ ეს პროექტიც ამუშავდება. შენობას რეაბილიტაცია განათლების სამინისტროს მიზნობრივი პროგრამის ფარგლებში ჩაუტარდა. დღესვე ცნობილი გახდა, რომ უკვე არსებული პანსიონების რეაბილიტაცია იგეგმება ხულოში, შუახევში, ჩაქვსა და ჩაისუბანში.